might seem crazy what I'm about to say. The sunshine is here, you can take a break. I'm a hot air balloon, I could go to space. Oh, in the end, like I don't care, baby, by the way. Because I'm like alone, if you feel like a room. You're probably wanting to be just fine. No offense to you, don't waste your time. Here's why. Love alone if you feel like I run away to Alabama. Love alone if you feel like happiness is the truth. Nothing, bring me down. My level's too high, bring me down. Can't nothing, bring me down. Bring me down. Can't nothing, bring it down. My level's too high, bring it down. Can't nothing, nothing can bring me down. Yeah, love alone if you feel like a room without a roof. Γιώργη. Τι σημαίνει. Αμπα, πέτνιερι, χάρ. Με τζαλίαν, πέτνιερι, βαρ. Με ძალიან ბედნიერი ვარ ნამდვილად და მინდა ვთქვა შეიძლება ხმამაღლას ღერდეს ვიღაცისთვის, მაგრამ მიშო ჩემთვის არის ნამდვილი გმირი, იმიტომ რომ თუნდაც ბიჭების კატეგორიაში და მთლიანად კონკურსში შეგვიძლია ვთქვა რომ ის ერთ-ერთი ყველაზე გამოუცდელი მუსიკოსი იყო და მას აქედან გამომდინარე ძალიან ბევრი პროფესიული და სულთა ადამიანური სირთულის გადალახვაც მოუხდა ამ პერიოდში. მე თვითონ ვარ ამის მოწმე, ძალიან ძიმე პერიოდი იყო მისთვის, მაგრამ მან ეს მოახერხა, მან ძალიან ბევრი იმუშავა საკუთარ თავზე. Ის მოვიდა, როგორც ხედავთ, ნახევარფინალამდე ფაქტობრივად ჩემი დახმარების გარეშე და რაც მთავარია, ის მღერის იმაზე, რომ ბედნიერია. მე მის ადგილზე შეიძლება თვითმკვლელობაზე მეღერა ამეტარე. რაც მთავარია, მიშო მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ცდილობდა, რომ მაქსიმუმი შეეთავაზებინა მაყურებლისთვის, ამიტომ მე ვთვლი, რომ მაყურებელმაც მას მაქსიმუმი თუნდა უპასუხოს წინა ტურზე ის ოდნავაც და აუცეიდარობას, ამიტომ ეს უნდა გამოირიცხოს და ის უნდა იყოს ფინალში. ის დღეს ნახევარფინალშია, სოფო. დღეს გვაქვს ზეიმი. მართლა ოღონდ მე ვარ ამაყი, ესეთი არაჩვეულებრივი ნახევარფინალი რო გვაქვს. მართლა გილოცავ მიშო, ყველა ვიცეკვეთ, ვიმხიარულეთ და რა ვიცი, არაფრის ცუდი თქმა მართლა არ მინდა და არაჩვეულებრივი შოუ დადგა და იმღერა კიდეს და ყველაფერი გააკეთა ამ ადამიანმა და ხოლო წარმატებას გისურვებ. მადლობა სოფო სტეფანე.
განვაწყე ჩემი კოლეგები პოზიტივისკენ, როგორც იქნა. გიორგი შეტყვირო, ეს გიორგი გული მიშო, ეგ ფაქტიურად ვეშაპს რო ჩაუხტე ბასეინში ჩემთვის, იგივე სუდრიდა, მაგრამ დღეს კარხასიაძე ვარ, მიშო იყო, მე არ ვიცოდი. ის ფაქტორი თავისუფლად შეიძლება გახდეს ასეთ პონტი, რასაც ქვია, ანუ კაი გაგებით, ანუ პროექტს გულისხმობ. მე როგორც ვქვი უკვე ყველაფერსა აქვს ორი მხარე, უარყოფითი დადებითი, არავინ არ ვართ ანგელოზები, დღეს მხოლოდ პოზიტივს ვაწვევი და მზესავით ანათებდი, ბედნიერი იყავი და ბრავო მიშო. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ჟიურის მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ძალიან ცოტა დრო რჩება და ამიტომ დაურეკეთ მიშოს ნომერზე 093333302.